წესით საინტერესო იდეა და პროტოტიპიც უკვე საკმაოდ განვითარებულია. შესაბამისად მოლოდინი გვაქვს დაფინანსების. თუმცა ყველაფერი ხდება და არც მაგაზე დაგწდება გული თუ არავიღებ დაფინანსებას, იმიტომ რომ ყველანაირი გამოცდილება მნიშვნელოვანია. გესალმებით. გამარჯობა, გესალმებით. გამარჯობა. მე გახლავთ ვართ ილია ღლონტი, პლატფორმა რესტოს თანადაფუძნებელი და წარმოგიდგენთ ჩემ პარტნიორებს ირაკლი ჩანქსელიანი და ლევან ავალიანი. იქამდე სამ დავიწყებ უშუალოდ ჩვენი პლატფორმის შესახებ საუბარს, მინდა ცოტა ციანი გამოცდილებაზე მოგიყვეთ. კერძოდ წელიწად ნახევრის წინ მე და ირაკლი ერთმანეთთან დამოუკიდებლად დავიწყეთ სარესტორნო ბიზნესი. და სრულიად ახლები ვიყავით ამ სფეროში და შესაბამისად ის ყველა პრობლემა რაც ჩვეულებრივად რესტორნებს და ახალ ბიზნესს ახასიათებს ყველა პრობლემა გადაგვხვდა თავს. ყველა პრობლემა მეტნაკლებად მოგვარებადი იყო, მაგრამ ყველაზე რთული პრობლემა რომელსაც შევეჯახე და რომელსაც აი რესტოს არსებობამდე სულ ცდილობდით რომ მოგეგვარებინა, ეს იყო მომარაგების პრობლემა. რა შემდგომარეობდა ეს? პირველ რიგში იმისთვის რომ რაღაც მომამარაგო რესტორანი, ობიექტები გაფანტულია მთელი ქალაქის მასშტაბით. ზოგი არის სადგურის მოედანზე, ზოგი არის წერეთელზე, ზოგი ვაკეში და შესაბამისად იმისთვის რომ რაღაც პროდუქტი შეიძინონ, რაღაც კალათა შეიძინონ, გიწევს დიდი ტრანზაქციული დანახარჯების გაწევა. მეორე პრობლემა ის არის რომ ზოგი წარმოებელს აქვს საბუთი, ზოგი დღეგეს იწვის, ზოგი საერთოდ უსაბუთოდ არის და შენ მერე გიწევს სხვა შეწყვილის აქტი და ასე შემდეგ ამ პროდუქციის შეძენა და შესაბამისად ეს კიდევ უფრო დიდი პრობლემაა ახალგაზრდა დამწყები ბიზნესმენებისთვის, იმიტომ რომ ის ბუღალტერიის ნაწილი კიდე დამატებით წვირთად აწובה ადამიანს და მესამე ეს არის გაზრდილი ფასები. ვინაიდან პირდაპირ დისტრიბუციიდან ყიდვა, ანუ პირველი ხელიდან ყიდვა წარმოუდგენელია მაშინ როცა შენ ორი ნაღები შეიძლება გჭირდებოდეს ან 3 კილო ყველი, შესაბამისად გიწევს მეორე, მესამე, ხშირად მეოთხე ხელიდან შეძენა. ეს არის მაღაზიები თუ ასე შემდეგ, რა პირადი ინდივიდუალური მეწარმეები და ასე შემდეგ, რაც პროდუქტს აძვირებს 20-30%. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადაწყვეტეთ რომ აუცილებლად უნდა შექმნილიყო პლატფორმა რესტო. რესტო არის პლატფორმა, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს მომწოდებლებსა და სავაჭრო ობიექტებს. სავაჭრო ობიექტებად შეიძლება ჩაითვალონ ნებისმიერი რესტორანი, კაფე ან თუნდაც ნებისმიერი მაღაზია. ესე იგი, მოკლედ რომ ვთქვათ, რესტო არის delivery service-ი სავაჭრო ობიექტებისთვის. რას აკეთებს სავაჭრო ობიექტი? სავაჭრო ობიექტი რეგისტრირება პლატფორმაზე და მისთვის ხელმისაწვდომი ხდება რესტორანის გათავსებული უამრავი პროდუქცია, რომლებიც სხვა ვენდორების მიერაა დამატებული. ვენდორები კიდევ გადიან რეგისტრაციას, ანთავსებენ თავიანთ პროდუქტს დამოუკიდებლად ან რესტოს დახმარებით და იწყებენ მათ გაყიდვას. Delivery-ს რაც შეეხება, delivery ხდება მეორე დღეს. შეკვეთის გაფორმებიდან მეორე დღეს პირველ საათამდე სავაჭრო ობიექტი იღებს შეკვეთილ პროდუქტს. რაც შეეხება ძირითად უპირატესობებს და მონეტიზაციის ამბავს, მთავარი უპირატესობები დავიწყებ. პირველი ეს არის სიმარტივე. ჩვენ სრული კატალოგი საიტზე გვაქვს განთავსებული და რამოდენიმე კლიკით ავსებთ კალათას და უკვეთავთ, როგორც გვაღნიშნა, მეორე დღეს პირველ საათამდე გაქვთ ობიექტზე. შემდეგი უპირატესობა ეს არის საბუთები. ჩვენ ანუ კომპანიას მხოლოდ აქვს რესტორანთან ურთიერთობა და ყველა საბუთი იწერება მხოლოდ რესტორანსა და ყიდვალ შორის და ავტომატურად იტვირთება RS-ზე და ეს პრობლემაც გვარდება. მესამე ოპერაცია ეს არის ფასის ხლება, რადგანაც ჩვენ გავდივართ პირდაპირ პირველ ხელზე, ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა აიაფებს პროდუქციას და მეოთხე ეს არის მაგალითად რესტორანმა თქვა და არიცის რაღაც პროდუქტის არსებობის შესახებ, ჩვენთან შეუძლია აღმოაჩინოს ახალი პროდუქცია, რაც რა თქმა უნდა გამოადგება როგორც რესტორანს, ასევე იმ შემომტანს ან წარმოებელს, რომელიც ყიდის ამ პროდუქტს. ხოლო მონეტიზაციის საკითხს რო შევეხოთ, ჩვენ პროცენტს ვიღებთ მომწოდებლისგან. დამოკიდებული არის ისინი თავად ანხორციელებენ მიტანას თუ მიტანის ამბავს ვაგვარებთ ჩვენ, დაახლოებით 5-დან 15%-ამდე მე რეკავს ეს ყველაფერი. ხოლო სამომავლოდ, როცა საიტის პოპულარიზაცია გაიზრდება, ჩვენ გვექნება სარეკლამო ადგილებიც საიტზე და მომწოდებლებს შეეძლება თავიანთი პროდუქტი დაარეკლამონ და წამოწიონ პირველ გვერდზე, ესე ვთქვათ რა.
სამომავლოდ კიდევ ვაპირებთ ექსპრესს, ანუ რესტო ექსპრესის დამატებას. ეს გულისხმობს იმას, რომ მაგალითად პატარა და საშუალო რესტორნებს პრობლემა აქვს, რომ შეიძლება შეფის გამოუცხელობის გამო ან სხვა რამე პრობლემის გამო დაუმთავრდეთ დღის განმავლობაში პროდუქტი. შესაბამისად ისინი საბითმო ფასად შეძლებენ ექსპრეს დელივერი სარგებლობას, უბრალოდ ამ შემთხვევაში სხვა გადასახადი დაემატება, უფრო ეგეც მინიმალური და რა თქმა უნდა ეს გაცილებით ნაკლები იქნება, ვიდრე მაღაზიიდან პირდაპირ შეძლოთ. ჩვენ რას გვთავაზობთ და 320,000 ლარის სანაცვლოდ 20%-იან წილს. რამდენს ვაჭრობთ ახლა? ჩვენ რაც ჩავერთეთ არის 3 კვირა. შესაბამისად ყავს პარტნიორები, მათ შორის დისტრიბუტორები და ექსკლუზივები უკვე გაფორმებული რამოდენიმე დიდ მოთამაშესთან და ასევე ყავს რამოდენიმე რესტორანი. ჩვენ ახალი დაწყებული ეს ბიზნესი, საიტის კეთებას მოუნდა საკმაოდ დიდი დრო და უკვე ჩაშვებულია პლატფორმა. ანუ მუშა არის. ანუ ჯერ არა გაქვთ შემოსავალი? შემოსავალი გვაქვს, უბრალოდ ისეთი არ არის, რომ ეხლა იყოს საუბარი მაქინა გამდერე რაღაც valuation-ი გაკეთდეს. თანხა რამდენი გაქვთ ჩადებული? თანხა დაახლოებით ჩვენი ინვესტიცია არის 70,000 ლარის. ეს გულისხმობს ჩვენს მიერ დაფარული ოფისის ხარჯებს, ჩვენი მუშაობის ხარჯებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რაც გუნდმა გავწეთ ჩვენს გარდა სხვა არავინ არ არის ამ შემთხვევაში, ანუ სხვა კონტრიბუტორი არ ყოფილა. ფიზიკური რესტორანი და თქვენი ბიზნესი რა დღინდა გააკეთოთ ერთმანეთთან დაკავშირებული? შეიძლება მარტო იქ არის, რომ მას აჭირდება რაღაც პროდუქცია, რაღაც საჭმელი აწარმოო. ზუსტად აქი და დანარჩენ ეხა რასაც თქვენ დროს პრეზენტაციას აკეთებთ, რესტო ფიზიკურ რესტორანთან კავშირში საერთოდ არა. თუ განსხვავებული ბიზნესია რა? არა, გეტყვით. უბრალოდ ვიცი, რა თქვენ აპლიკაციით ხო ხარ რესტორატორები ხარ თუ აპლიკაციას აკეთებ და დეველოპერები? აპლიკაციას ვაკეთებ, რა თქმა უნდა. ხო, რაღაცად გლობო ვოლტი და ამ კომპანიებს ეგელვისია კიდე ამათან როგორ განასხვავებს საკუთარ თავს მაგდან? ჩვენ ვართ B2B. B2B ვართ ხოლმე. ჩვენ საწყობებს არ ვადუბლირებთ, ჩვენ გვია საწყობების დუბლირების შემცირება, შესაბამისად პირველი საწყობიდან წამოღება და ასევე შიგნით გაწერილი ხარჯების, როგორც არის ტრანზაქციული ხარჯები, ასევე სახელფასო დანამატები, რომელიც ხება პროდუქტი ბევრი საფეხურის გამო ზვირდება, თუნდაც რომ მიდის რაღაც საბუთო მაღაზიამდე. აი ამ მეების ჩამოშორება. ესეც ასე დააკეთებენ, აბრალო მოიტანენ თავისვე ახაუში პროდუქტს პირველი მოწოდებლისგან დადებენ და დელივერი აწყობენ. ვერჰაუსში როგორც კი მოიტანენ, უკვე ხარჯი გაიზარდა ჩემთან შედარებით. ანუ ვერჰაუს როგორც კი თქვენთვის ურთულესი იქნება ლოგისტიკური ჯაჭვის საწყობა, რომ მომხარებელს პირდაპირ მიუტანოს ამ შემთხვევაში რომელიმე კერძო ბიზნეს თქვენმა მომწოდებელმა თავის დროზე და ასე შემდეგ, იგივე ხარისხი და ასე შემდეგ. ძიმე კონკურენცია აქვს ამ თემაში. აბსოლუტურად გვესმის და დელივერი ბიზნესია. ისიც გვესმის, რომ ბაზარი მზად არ არის. ჩვენ პატარა რესტორნებში დამფუძნებელი თუ ნახავთ, როდესაც დავდიოდი ბაზარზე და სამ ამას ავაწყობთ, ჩვენი გვერდით რესტორნების დამფუძნებლები ხვდებოდნენ ბაზარზე. შესაბამისად, უზარმაზარია ეს პრობლემა. ანუ პატარა ბიზნესი რო იწყებდა, ძალიან ბევრი რესტორანი დაფეილდა ამ პერიოდის განმავლობაში, ჩემ თვალწინ ზუსტად აი ამის გამო, რომ ამ ტრანზაქციულ დანახარჯებს ვერც კი ითვლიან ხანდახან, როცა იწყებენ, იმიტომ რომ ძალიან რთულია განსაზღვრო. არა, მესმის ეს თემა, უბრალოდ. შეიძლება ძალიან კონკურენტულ ბიზნესში შედიხართ, დასარწმუნებელი ყავთ რესტორნები, რომ თქვენთან აუცილებლად საუკეთესო ხარისხს მიიღებენ, ხო? ანუ იმიტომ რომ თქვენ თვითონ ბიზნესი გაქვთ რა სარესტორნო და ალბათ ხვდებით ახან თქვენ აკეთებთ ეხლა შეკრებას პროდუქტების, ალბათ ეს ახკმა ეხლა თქვენს მიმართ ეს დი კრიტიკული არ ხართ, მაგრამ სხვაები თქვენს მიმართ დარწმუნებული გაცილებით უფრო კრიტიკულები იქნებიან. ამ ეტაპზე, ანუ თქვენი ბიზნესის ასეთ საწყის ეტაპზე, მე ვფიქრობ, რომ 320,000 ლარი 20%-ისთვის არის ძალიან დიდი თანხა. მე უფრო კომფორტულად ვიქნებოდი ისეთი ადამიანების მიმართ, ვისაც უფრო მეტი აქვს, ვთქვათ, რიტეილის გამოცდილება, ანუ გაყიდვების გამოცდილება, ვიდრე მოხმარების გამოცდილება ამ კონკრეტულ ბიზნესთან დაკავშირებით. ამიტომ იმ მიზეზით, რომ მე ასეთი ინვესტორი არ ვარ, ანუ მე რიტეილში არ ვარ, იმდენად არ გიცნობთ, რომ ამ ხელა თანხა გავრისკო, მე სამწუხაროდ ვერ გამოყვებით. ჩვენ სამი კვირის წინ დაიწყეთ ამ ბიზნესის გაკეთება. ჩვენ ეხა გამოცდილება როცა არა გვაქვს მაქსფეროში, დიდი შეიძლება შევაფასოთ, ხო? რამდენი გაყიდეთ, რამდენი გაქვთ ბრუნვა, პროგრესი როგორ არის თვეების მიხედვით და წლების მიხედვით, აუ უკეთეს შემთხვევაში, ხო? და ჩვენ ჯერ არაფერი არა გვაქვს და თან ეს ფერო, როცა ჩვენთან შეხებაში არა, ცოტა რთულია ამ ეტაპზე გადაწყვეტილების მიღება და შესაბამისად მეც ვერ გამოყვებით ამ ბიზნესში. და მე მგონი რაც შექმნით ეს საიტი და ლოგო ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია. გირჩევდით სტრატეგიულ პარტნიორად მიმართოთ ერთ-ერთ თქვენ მომრაგებელს.
თუ გყავთ ერთი სტრატეგიული მომრაგებელი, იმათ მიმართოთ, რომ თქვენი ინვესტორი გახდეთ. გამოცდილება გვაქვს ამ სფეროში, ჩვენ ხა 70-ზე მეტი რესტორანი ვართ და დელივერი კომპანიაში სიამონები ჩავდებით. თანხას ეს ჩვენ გვაინტერესებს, მაგრამ აქ ბოლომდე არ ახარ თქვენ ჩამოყალიბებული, რომელი გზით მიდიხართ. მე მაინც იმ კომპანიებს ახლა აღარ ვახსენებ, რომლებიც ოპერირებენ ბაზარზე. კარგად ჩავიხედები მაგათ ბიზნეს მოდელში თქვენ ადგილას, რომ მე ფიქრობ იქ რაღაცა პანდორას ყუთივით არის, რომ შეიძლება ისინი თქვენი პირდაპირი კონკურენტები გახდნენ, ხვალ იქნება თუ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე. ზოგადად თემატურად საინტერესოა, მაგრამ ახლა აღარ მიესია, რომ გავაგრძელო, მაგრამ მე თავ შევიგავდი ინვესტიციების გახსნას. მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. მე ჯერა ამ საკითხის უბრალოდ ვალიდაცია ბაზრიდან product market-ზე როგორც კი გექნებათ, ჩემი აზრით აუცილებლად ჩემთვის პირადად საინტერესო გახდება ეს შემოთავაზება. გვაქვს მაგის გამოცდება, როგორ შეიძლება დიდი რაოდენობა ადამიანის აზრი შეცვალა კეტომანია საკით მაგალითად. ამიტომ ვეცდებით ჩვენ გავაკეთოთ. შემდეგ სეზონში შეიძლება უკვე ეს პროექტი არ დაგჭირდება, წილს უფრო პატარას გავცემთ 320,000. დიდი მადლობა. ძალიან დამატებებს გისურვებთ. ალო. რა თქმა უნდა, გავაგზავნე ამ პროექტისთვის არ შექმნა ეს იდეა და ჩვენთვის მნიშვნელოვანი თვითონ ეს იდეა, რადგანაც დაჩსაც ფოტო დავეთ ახმები იმაში, რომ ჯერ ბაზარი მზად არ არის და უმეტეს როგორც ჩანს დიდი ინვესტორები მზად არიან ამ პროექტის აღქმისთვის და გასულ